ბავშვების მომზადება დაიწყეთ დაახლოებით სადღაც 3 თვე. მარტიდან დაიწყეთ, ასე რომ ვთქვათ. ანაზღაურება არ გვაქვს. 3 თვეა მოხალისეების სახით დავდივართ რა ჩვენი ხარდები. ისე მიყვარს ეს საქმე, რომ ჯერჯერობით უარშავობთ რა შეწყვეტაზე, ჩვენი ხარდებით რა ცეგვილია ვაკეთებთ. ანუ მოტივაცია ის არის, რომ ცნობილია, რომ კაცთა გუნდი ყავს ახალციხეში და შევსება ასე თუ ისე გვიჭის რა. არ არის დიდი რეგიონი და არ ყავს ისეთი მორაგბეები, რომ ანუ უკვე კაცთა ლიგაში ითამაშო რა და აქედანვე ვზრუნავთ იმაზე, რომ მომავალში ყავდეს რა ასეთი მორაგბეები, ვინც გააგზელებენ მე სამომავლოდ პროფესიონალურად რა. ეგ არის ძირითადი მიზეზი. ბავშვებთან ურთიერთობა ასეთი რთული არ მეგონა თავიდან, მართლა რომ გითხრათ. თავისებური მიდგომა უნდა ყოლას რა, ყოლას თავისებური გაგება აქვს და თავისებური საუბარი უნდათ რა, ყოლას რომ რაღაცა ისწავლონ. და ყველანაირად ვცდილობთ, რომ მეგობრული დამოკიდებულება გქონდეს ბავშვებთან რა. ნოსი რთულებმა მე თავი არ იცინოს. თან ვცდილობთ, რომ თავიანთ გასაგებიანზე ვისაუბროთ და ასე ვთქვათ, მალე აითვისონ, არ გაუჭირდეთ გაგება. თუ ბავშვების მხრიდან იქნება მონდომება, რა თქმა უნდა, რატომაც არა, ვაპირებთ. შევქმნით სხვადასხვა ასაკობრივ გუნდებს, არის ალიგა, ბელიგა და შესაბამისად მე უკვე შევსება გვეყოლება დიდ გუნდში. თუ გვაქვს ყოლას განაწილებული ეს მოვალეობები, აღვართ ახალციხეში, აბიჯონში, ასპინძაში და აგერ ხავგეთ ასპურიც და აი ვცდილობთ, რომ ყველანაირად გავზარდოთ მორაგბეების რაოდენობა რეგიონში და